ახალი წელი არის ის იშვიათი წამი, როცა დრო თითქოს შერდება. როცა ვიხედებით უკან და ვხედავთ ყველაფერს, რაც გამოვიარეთ. სიხარულსაც, ტკივილსაც, გამარჯვებასაც და გაკვეთილებსაც. ძველი წელი გვტოვებს გამოცდილებით, ზოგჯერ მძიმე დღეებით, ზოგჯერ დაუვიწყარი მომენტებით, მაგრამ ყოველთვის რაღაცით, რაც უფრო ძლიერს გვხდის. ახალი წელი კი მოდის როგორც სუფთა ფურცელი. ფურცელი, რომელზეც შეგიძლია თავიდანვე დაწერო შენი ისტორია. ახალი მიზნები, ახალი ოცნებები, ახალი იმედები. გისურვებთ ჯანმრთელობას, რადგან მის გარეშე ყველაფერი უფერულია. გისურვებთ სიმშვიდეს, რადგან ყველაზე დიდი სიმდიდრე სწორედ ესაა. გისურვებთ სიყვარულს, რომელიც გაძლიერებს მაშინაც კი, როცა ყველაფერი რთულადაა. და გისურვებთ ადამიანებს გვერდით, რომლებიც მაშინაც კი გაგიღიმებენ, როდესაც უბრალოდ სიტყვები არ გყოფნით. დაე ახალ წელს მეტი ნათელი დღე გქონდეთ. მეტი ღიმილი. მეტი მიზეზი იმისა, რომ საკუთარი თავით იამაყოთ. რაც ვერ გამოგივიდათ, ძველ წელში დავტოვოთ და რაც გულით გსურს, ნელ-ნელა გამოვიდეს ახალ წელში. დაე ახალი წელი იყოს ნაბიჯი წინ და არა უკან. გილოცავთ ახალ წელს მშვიდობას, ბედნიერებას და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ.